ფოთი სპორტი არის გაყიდული თავის დროზე აბსოლუტურად უკანონოდ. მაშინ ხო თქვი რომ საეჭო ვითარება, შეხლამობ რომ უკანონოდ. მე ვსწავლობ დღემდე ამ დოკუმენტაციას და ძალიან სიღრმეებში ვარ უკვე შესული პრაქტიკულად. არ ვიცი დასასრულს უახლოვდები, ან ფინალისკენ მივდივარ, მაქვს პროგრამა მინიმუმ და პროგრამა მაქსიმუმი. პროგრამა მინიმუმი არის ის, რომ ფოთი სპორტთან დაკავშირებით მივაღწიო ნავსადგურის ხელმძღვანელობასთან და პრაქტიკულად ამ შეთანხმებას ვაღწევ, რომ ქალაქმა მიიღოს აქედან სარგებელი. აქ ჩართულია შესაბამისად სხვადასხვა სტრუქტურები იმისთვის, რომ ფოთის ბიუჯეტი შემოვიდეს შემოსავალი და ფოთი პორტმა აიღოს საკუთარ თავზე გარკვეულწილად ის ვალდებულებები, რომელთაც ქალაქს უნდა დაეთყოს, რომ ეს საპორტო ქალაქია. და პროგრამა მაქსიმუმი არის საერთოდ პორტის თემა, საკუთრების თემა, რომელზედაც ახლა ფრთხილად ვისაუბრებ, იმიტომ რომ პორტი არის ორჯერ გაყიდული. თქვენ დაწმუდით იმაში, რომ გასხოსება მოხდა უკანონოდ. ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ დადგეს დღის წესრიგში და თავიდან გადაიხედოს ამ საქმეს? ჩემი კომიტეტი სწავლობს ახლა ამ საკითხს. ჩვენ მოგმართა საჩივრით რამდენიმე მოქალაქემ, კომპანიამ, რომელიც იჯარით ფლობდა ფოთის ნამისადგომებს და არის დავა ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ალბათ მალე დავასრულებთ ამაზე დასკვნას, დავწერთ და გახდება საჯარო. თუ დადგინდება, რომ გასხვისების დროს აშკარა იყო კანონის დარღვევა და ეს გამოძიების ქვემდებარე გახდება, ბუნებრივია ჩვენ შემდეგ უკვე დავავალებთ გამოძიების უწყებას, რომ ეს საქმე გამოძიებული იქნას. მაგრამ იქამდე, ვიდრე ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის და ვარ შესწავლის პროცესში, მე მაქვს კომუნიკაცია და რამდენჯერმე შევხვდი ნავსადგურის ხელმძღვანელობას, სხვა მაქვს შესაძლოა კიდევ ერთი ვიზიტი. კაპიტანი კაცი, საიალქნო კლუბზე კითხავთ ბარ? აი, ზუსტად მაგიტომ მივდივარ ხვალთია. და რატომ? თქვენიცით რომ საიალქნო კლუბის დემონტაჟს აპირებს ნავსადგური. მე მათ მივწერე, მიუხედავად იმისა, რომ მე არა ვარ ის პირი, რომელიც გააწყვეტილებას იღებს, მაგრამ იგივე მიწერა მერია მათს. მერიას ჰქონდა კრიტიკული პოზიცია მათ უთხრეს უარი დემონტაჟზე. მე შევხვდი ნავსადგურის ხელმძღვანელობას და უთხარი ჩემი პოზიცია, რომ დემონტაჟი საიალქნო კლუბის, ვიდრე არ არსებობს ახალი და უკეთესი, იქნება გაუმართლებელი. მივიღე თანხმობა, რომ პორტი მზად არის ახალი საიალქნო კლუბი აშენდეს, რომელიც უკვე უნდა იყოს ფოთის კუთვნილება. და ეს უნდა მოხდეს მუნიციპალიტეტის მიწაზე, ანუ მისაკუთრებაზე და არა პორტის ტერიტორიაზე. თუ ისე პორტში გაკეთდება საიალქნო კლუბი, ის ჩვენი არ იქნება, ანუ ქალაქის არ იქნება, ისევ საფრთხე იქნება. იგივე აი ეს ტერიტორია, რომელსაც ახლა პორტი ფლობს, ხო, კერძო საკუთრებაში აქვს. ის მის დემონტაჟს მოახდენს, კი, მეუნება მერიას, რომ თქვენ გითანხმებთ და თქვათ, თუ არ მომცეთ ნებართვას, მაინც დავანგრევ და დააჯარიმებ, მაგრამ სამწუხაროდ ის ამ დღეისთვის არის კერძო საკუთრებაში, ვიდრე ეს თემა ჯერ კიდევ ასია, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ახლა რა შეიძლება ქალაქის ინტერესების სასარგებლოდ. იქნება ძალიან კარგი და ხვალ მივდივარ ჩვენ იმისთვის, რომ ეს ადგილი ვნახოთ მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე, რომ საიალქნო კლუბი გაკეთდეს და პორტმა აიღოს ეს ვალდებულება. ის რომელიც ქალაქს დარჩება თავის საკუთრებაში. ეს არის ერთადერთი კლუბი, რომელიც საქართველოში არის. ასე რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, სწორედ ამიტომ მივდივარ პორტში, რომ აი სამუშაო ჯგუფი შევქმნათ, ისევე როგორც მივიღეთ თანხმობა, რომ სანაპირო ზოლი, ზღვის სანაპირო ზოლი, რომელიც, ნუ აი საშნელ მდგომარეობაშია და პრაქტიკულად ფოთს არ აქვს ზღვაზე გასასვლელი და სანაპირო, რომ ეს გაკეთდეს და აი ამ პროექტს ვიწყებთ ჩვენ. თუმცა როგორც წინა ხელისუფლება აცხადებდა, ნაპირ გამაგრების და ზოგადად ეს პრობლემა არის კოლოსალურ თანხებთან დაკავშირებული და ადგილობრივი ბიუჯეტი ვერასოდეს შეწუდება ამ პრობლემის მოგვარებას. ბიუჯეტი ვერ შეწუდება, ამიტომ პორტთან გვაქვს სწორედ ეს მოლაპარაკება. როცა ვსაუბრობ, რომ პორტის სარგებლობა ქალაქმა უნდა მიიღოს, სწორედ ამაზე ვლაპარაკობ, რომ აი იგივე სანაპირო ზოლი გაგვიკეთოს პორტმა.